29 ივლისს დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა ნინო ბურჯანაძემ დემოკრატიული მოძრაობის ოფისში საგანგებო ბრიფინგი გამართა. მან ყურადღება იპოთეკარებზე და იპოთეკით დაზარალებულ მოსახლეობაზე გაამახვილა. საქართველოს პარლამენტმა შეაჩერა რამდენიმე დღის წინ პირველი მოსმენით მიღებული კანონი საახსრულებლო წარმოების შესახებ, უბრალოდ კანონპროექტში ცვლილებები, რომელიც ითვალისწინებდა ეგრეთ წოდებული გამოსახლებების შეჩერებას 2014 წლის პირველ თებერვლამდე. აღნიშნული ცვლილებებიც არ იყო საბოლოო გადაწყვეტა იმ უმძიმესი პრობლემისა, რომელიც იფოთეკარებს და ათიათასობით ჩვენს თანამოქალაქეს აწუხებს, მაგრამ ეს იყო შესაძლებლობა იმისა, რომ ადამიანებს 6 თვის განმავლობაში დაეწყოთ რესურსების მობილიზაცია უკვე ახალი ხელისუფლების და ახალი რეალობის პირობებში, თუ რა თქმა უნდა ეს რეალობა იარსებებდა, და მოეხერხებინათ ის, რომ ისინი და მათი ოჯახის წევრები, მოხუცები, ბავშვები უსახლკაროდ არ დარჩენილიყვნენ. იპოთეკარებთა შორის არიან ადამიანები, რომლებსაც სააკაშვილმა და მისი რეჟიმის წარმომადგენლებმა წაართვეს ბიზნესი, წაართვეს უკანასკნელი ლუკმაპურის საშოვნელი შესაძლებლობა, ადამიანებმა გაყიდეს ყველაფერი, რომ გადაერჩინათ ის მცირედი, რაც დარჩათ, ან გამოეკვებათ ოჯახი. იპოთეკართა შორის არიან ის ადამიანები, რომლებსაც აბსოლუტურად შეგნებულად გაუმართლებელი სისხები მისცეს, დაასაქმეს, ხოლო შემდეგ კი უკანონოდ ყოველგვარი მოტივაციის გარეშე დააკარგინეს სამსახური, ადამიანებმა ვეღარ შეძლეს სესხების გადახდა და ისინიც პრაქტიკულად ან უკვე აღმოჩნდნენ ქუჩაში, ან ქუჩაში აღმოჩენის საფრთხის წინაშე დგანან. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო. დღეს საქართველოში ათიათასობით ოჯახის ღიაცის ქვეშ გამოყრა და დატოვება დანაშაულის ტოლფასია. დღეს უნდა დამთავრდეს ის პროცესი, როდესაც ვითომდა შემრიგებლობა და კოჰაბიტაცია საქართველოს რიგითი მოქალაქეების ხრებზე და ნერვებზე გადადის. დღეს უნდა დასრულდეს ის ვითარება, როდესაც ნაციონალური მოძრაობის მითვისებული ბიზნესის წყალობით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები დაუშელნი და გალაღებულნი დადიან, ხოლო ის ადამიანები, ვინც მათ ქონება წაართვეს, კვლავ უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში და გამოსახლების საფრთხის წინაშე დგანან.